საზოგადოება ჩემი ქალაქის ოქროს ფონდის სახელით დღეს გორში 90 წლის მფრინავი ომის ვეტერანი და 53 სამეცნიერო ნაშრომის ავტორი ირადიონ ტაბატაძე საპატიო სიგელით დააჯილდოვეს. ცერემონიალი დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. ღონისძიება სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. ოქროს ფონდის სიგელის მფლობელი უკვე არიან გურამ პაპიდაშვილი, ჯემალ ბეგლარიშვილი, ციალა ქასოშვილი, ელდალ მამისთვალოვი და ანდრო სუხიშვილი. Da, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გორში არის ესეთი მოქალაქე ირადიონ ტაბატაძე, რომელიც არის დიდი სამამულო ომის ვეტერანი, მფრინავი, და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მას მივანიჭოთ ჩვენი ქალაქის ოქროს ფონდის საპატიო სიგელი. Და ეს შეხვედრა გვაქვს დღეს აქ დაგეგმილი. Ხო. Ამიტომ ჩავატარეთ ეს შეხვედრა, მოვიწვიეთ ბატონი ირადიონი და აქ გორის საზოგადოების წარმომადგენლები არიან მობრძანებული, როგორც ნახეთ. Და თითოეულ მათგანი მიესალმა და არ ვიცი, რა შეგვიძლია ჩვენ უსურვოთ მათ დიდხანს სიცოცხლე და ესეთი ადამიანები ესე ვთქვათ, მართლა ჩვენი ოქროს ფონდია და უნდა გაუფრთხილდეთ და ხელის გულზე ვატაროთ.